იუსტიციის მინისტრის ახალი ინიციატივა თეა წილუკიანის გადაწყვეტილებით ხვალიდან ერთი თვის განმავლობაში ელექტრონული პირადობის მოწმობა 34 ლარის ნაცვლად 15 ლარი ეღირება. უფასოა სურათის გადაღება. აქციის ფარგლებში მოქალაქეები პირადობის დამადასტურებელ დოკუმენტს სტანდარტულად 10 დღის ვადაში მიიღებენ. მოწმობის ვადაზე ადრე მიღების მსურველებს კი დამატებით დაჩქარების ღირებულების გადახდა მოუწევთ. აქციის სარგებლობა ნებისმიერი ასაკის პირს, მათ შორის უმისამართოებსაც შეუძლიათ. თუ იგივე მისამართს იტოვებენ, რაც აქამდე არსებულ პირადობაში აქვთ, ჩვეულებრივ შეუძლიათ მიმართონ ნებისმიერ იუსტიციის სახლს, სამოქალაქო რეესტრების, ანუ სსგს ტერიტორიული სამსახურების სამსახურებს, მაგრამ თუ მისამართს იცვლიან, ამ შემთხვევაში უნდა მიმართონ კონკრეტულად იმ მისამართზე არსებულ იუსტიციის სახლს, ან სახელმწიფო სერვისების განვითარების ტერიტორიულ სამსახურს, რომელზედაც ხდება მისამართის შეცვლა. აქედან გამომდინარე, თუ ნებისმიერ მოქალაქეს, რა თქმა უნდა, სიამოვნებით მომემსახურებით, ველოდებით და ხვალიდან, ანუ 20 აგვისტოდან 20 სექტემბრამდე იქნება ეს აქცია.